დაბრუნება უნდა რუსეთში, საბჭოთა კავშირში ჩვენი და ყველაფერი არის აქეთკენ მიმართული, იმასე გითხრათ. ყურადღებას აქეთკენ არის გადატანილი, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ დემოკრატიის არარსებობაზე და არ ვლაპარაკობთ ქვეყნის დაპყრობაზე. აი ყურადღება გადატანილი აქედან ჩვენ რუსნებით, ყველა კანონით, წესებით და ვლაპარაკობთ დემოკრატია არ არის ამ ქვეყანაში, როცა ყველაფერს გვარწმუნებენ. ეგ არის პირველ რიგში თუ ახლა მე მინახავს სკოლაში კომუნიზმის მშენებლის მორალური კოდექსი, როგორ უნდა მოქცეული იყავი და როგორ უნდა ამდგარი ვიყავი და როგორ უნდა მიმემართა, ხომ? ეს აბსოლუტურად გასაგებია, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ ჩვენ ესენი ფიქრობენ, რომ როგორღაც აი ჩვენ ვლაპარაკობთ რას იცით. თქვენ ტერმინი უკვე გააქვთ და ყველა ლაპარაკობს იქ აკრძალული გაქვთ, რომ ესე იგი რეჟიმი უწოდოთ, ხომ ასეა? აკრძალული გაქვთ არალეგიტიმური უწოდოთ, რუსების მონები და რუსები არიან, ხომ? ახლა ამ ტერმინს ხმარობს, მართლა ეგენი არიან ზუსტადაც და მიხვდნენ, რომ აი ყველაზე მთავარი ტექსტი, რომელიც ამ ბოლო დღეებში მე მოვისმინე და ვნახე, რომ ყველაზე სწორი იყო, ის გამოჩის ორი ახალგაზრდა სტუდენტი დაიჭირეს, მათ თქვეს, ძირს რუსეთის დამპარი იმპერია რაშუაშია. ვიცი და რაშუაში რატო იჭერ? 12-დღიანი პატიმრობა მივიწყდეს ორ სტუდენტ გოგონას. ძირს რუსეთის დამპარი იმპერია, ხომ? ძირს იმპერიას თუ ამერიკა ვიძახით, ხომ? არა, არ გვიჭერდნენ არც არაფერი, ხომ? ხო და ამიტომ ამბობ, რომ თავარია რომ აქედან იყო ჩვენი ყურადღება გადატანილი, რომ დემოკრატია არ არის. ჩვენ ეს ისტორია შევქმნით ასეთი ჩვენი მთელი ცხოვრების მანძილზე, რომ ვლაპარაკობთ საბჭოთა რეპრესიებზე, არ ვლაპარაკობთ რუსულ რეპრესიებზე საქართველოში, რომ საბჭოთა რეპრესიები ჩვენ არ გვითქვამს არაფერი, აი 24 წელი სირაც ვიმეორებ. 1924 წელი დღემდე ყურადღების გარეშე რჩება, შაშა ნასიწლის თავი იყო, ერთი მემორიალური დაფაც კი არ გავუკეთებია ხელისუფლებას. ვლაპარაკობთ 27 წელს კომუნისტურ რეპრესიებზე, არ ვლაპარაკობთ რუსულ რეპრესიებზე. ეს არის რუსული კანონები, რუსეთისკენ მიმავალი წესი და რუსული რეჟიმის ამყარება. რა უნდა დაუპირისპიროთ? არა, ბატონ ბეჟან, ის უცხოძალა იყო, რუსეთი კი არ იყო. უცხოძალა იყო, რომელიც აი ეხლაც დასავლეთით რო უცხოძალა, ისეთ უმეცადინია ვატყობ ამასობაში. იქ ჩანს რომ უცხოძალა უწოდეს და არა რუსული ძალა. ამიტომ დღესაც ის არის აქ. ხო, რუსული ძალაა და ჩვენ გვეუბნებიან, რომ აი რაღაცა ტერმინების მიხედვით გველაპარაკებთ. უნდა დაუპირისპიროთ ერთი რამ. ის რასაც ამ წუთში თქვენ აკეთებთ, რომ თამამად კითხულობ და ამბობთ, არ მეშინია. მე ამ საქმეს ვაკეთებ და ეს არის ჩემი თავი. ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენ თავთან მართლები, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ. რომ უნდა ვუთხრათ, უნდა ვუწოდოთ ბიძინა ივანიშვილი 2012 წლიდან არის მოსული, აღმოჩნდა რომ ეს ამოცანა მას ჰქონდა, არის დამყრობელი, ან რუსეთს ასრულებს, ჩვენ უნდა ვებრძოლოთ რუსებს. და ამ შემთხვევაში ესენი არიან რუსები, მაგას რომ ვეძახით, ყველაზე დაასწრინთ რუსის მონა, კი არა, რუსზე უარესი არიან, რუსის მონა, რუსი კი არ არის, რუსი დამყრობელია და რაღაც თავისი ამოცანები აქვს, ხომ? ესენი არიან კოლაბორაციონისტები, ესენი არიან მეხუთე კოლონა, რომელიც აქ ყავს და ამას გვიგზავნებთ. ჩვენ თუ ამას არ მივხვდებით და ვილაპარაკებთ ყოველთვის დემოკრატიის არარსებობაზე, ჩვენ პოლიტპატიმრები კი არა ყავს, ჩვენ ყავს რუსეთის ტყვეები, ხომ? ის ადამიანები დააპატიმრეს ამის გამო, თორემ ახლა თქვენ რო თქვით რომ გამოიძიოს და უჩივლოთ მეორე მედიასაც, ხომ მათ პროპაგანდის აპატიეს, მაგრამ ერთი ადამიანი მაინც თუ დააპატიმრებს, თუდად მოიქცა მასახე პატიმრებს, ან მომიტინგეებს, ან ცემეს, ან არა, პოლიციელები დააჯილდოვეს, შემდეგ ეს დაჯილდოვებული პოლიციელები სხვათა შორის თანამდებობებს ეს უბრალოდ იყოს სანახაობა და მეორეც ანიშნულოვანი ბექაური, რომელიც მიყუჟულია თავისთვის ჩუმა თავისი მილიონებით, ძალიან ეშინია სხვათა შორის სანქციების. აი ეს ღიად რომ დასანქცირებული. არა, სერიოზული სანქციები არა, კარგი სანქციები უნდა გაიგოს, აი როგორც გომელაურს ისეთი. გემრიელი სანქციები. არა, ჩვენ ეს ერთად ხო და ბექაურიც უნდა დასანქცირდეს. მაგრამ ჩვენ უნდა დავიღალეთ, კი არ დავიღალეთ, არ უნდა დავიღალოთ იმაში, რომ დასავლეთმა სუსათას დაინახოს ეს ყველაფერი. აი ის რაც გავაკეთეთ ამ ბექაური უნდა გამოვათრიოთ რასაც მედიამ გააკეთა, ხომ? ეს არის ის გამო სანქციებს ღებულობს. ამიტომ არის ჩემი ამოცანაა, მე ვფიქრობ, რომ თავარი ის არის. აქ საბჭოთა კავშირი არ დაბრუნდება. როგორც უნდა იბრძოლონ ჩვენ, სხვათა შორის ორი ჟურნალისტი ყავდა ჩემი ხელისუფლების დროს დაპატიმრებული და სინდისის პატიმარი ერქვა და გეტყვით ვინ იყვნენ ისინი. ვალერი კვარაცხელია და გოგა ხაინდრავა. ხო, ნახეთ როგორ რუსები აღმოჩნდნენ, ხო, თავისთავად, არა? ამიტომ ესენი ითამაშებენ ამ თამაშს. რომითომ დემოკრატიული ტელევიზია თვითონ ყავთ, ის ტელევიზია, რომელიც გოგა ხაინდრავა და ვალერი კვარაცხელიას ხმა არის, ორივე ტელევიზიაში, ხომ? სხვა ხმა იქ არ ისმის არცერთი. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ვართ საქართველოს ჯარისკაცები და სიტყვა არის ერთ-ერთი საუკეთესო ბრძოლის იარაღი.